Magda Pasatek. გეხატა მითხარი გულწრფელად რა თამახობთ მე ვარ დიდი სცენისთვის დაბადებული არ შეიძლება ძალიან დიდი განაცხადია მაგრამ მე საუცლი მე ძალიან გამიხარდა რომ მაგდა მოვიდა ამ პროექტში იმიტომ რომ საშემსრულებლო ხარისხი ძალიან მაღლა წევს მე ვიმოშე კი ძალიან არ ვიცი გულის თემა მესმის თმის ღერში აი შენ რა განერულებს ხარ მე მანერულებს ზუსტად ის თემა რომ მე უბრალოდ ვარ უკვე მომღერალი და უფრო მეტი პასუხისმგებლობა მაქვს და არ მაქვს შეცდომის უფლება ზუსტად ეგ. რადგან ესეთი შემსრულებელი მოდის კონკურსზე, ესეთი ის იმას ნიშნავს, რომ მას უნდა რომ გაიზარდოს და უფრო მეტი გაკეთოს, ამიტომ ჩვენ მაგდას ამ ეტაპზე განვიხილავთ როგორც კონკურსს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რაღაცა არის კიდე ჩემში, რაც მე არ გამომიტანია, ესე ვთქვათ, გარეთ. როგორც კი აი ტანზე აი დამბუზგავს ხოლმე მაშინ გძნობ ხოლმე რომ აი სწორად მოდის ის ენერგეტიკა და ის ემოცია რომელიც ჭირდება და თუ ამას აკეთებს მომღერალი მე ჩათვალე რომ ის უკვე შემდეგ არის ძალიან მიხარია რომ შეხვდა გოგოების კატეგორია და რა თქმა უნდა ერთ-ერთი კიდე მიხარია იმით რომ შენ ხარ შენთან შვიდათ ხარ შვიდათ მეც შვიდათ ვარ რომ ვარ თქვენთან მაგდა ბასაძე ძალიან დიდი მადლობა მაგდას მენტორები ფეხზე დგანან სოფო გისმენთ სოფიკოს გარდა რომელიც ზის ხო ნუ ეს არაფერს არ ნიშნავს აა ზივართულდ გავარ ფეხზე უბრალოდ დამაჭედა ცოტა ეს რაღაც მომენტში მე თავიდან იმიტომ ვერავდექი რომ სადაც ვიჯექი იქ დავჭი ხო რა ვიცი რა უთხრა ძალები აქვს იმაზე მეტი ვიდრე ალბათ ამ კონკურს ჭირდება. ხო, იმაზე მეტი აქვს ვიდრე ამ კონკურს ჭირდება, საერთოდ ვიდრე კონკურს ჭირდება და ზოგადად მგონია რომ უნიკალური შემსრულებელია, უნიკალური ხმით, უნიკალური ყურით, სუპერყელის დამორჩილებით და საერთოდ ჩემი შესაძაფასებელი მგონია რომ არ არის.
ჟირის წევრება აღარ იციან რა თქვა, აღარ იციან რა საჭიროა საერთოდ ფეხზე ადგობა, რა საჭიროა საერთოდ რას ვაკეთებთ, კონკურსში ვართ თუ არ ვართ კონკურსში. ეს ნიშნავს, რომ შენ ძალიან ძალიან მაგარი ხარ. აპლოდისმენტებიც რა საჭირო. კომენტარის დარეშე. ამ შემთხვევაში. უბრალოდ ტაში დავუკრათ და შემდეგი. დიდი მადლობა და მუსმენტ კატეგორია გოგოების მენტორს შეაფასეთ ლევა. არ ვიცი, აი, არ ვიცი, მაყურებელს მინდა უთხრა და ყველას უთხრა. მე მყავს მაგდა ვასაძე. და მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. Ну, რა თქმა უნდა. მაგდა რჩება. ისე რომ მენტორი არ დაელოდა კითხვას? არა, ვერ დაველოდები, იმიტომ რომ ეს შემთხვევა არის, რომ ხა ვერ მოვიგონებ რაღაცებს, იმიტომ რომ მაგდა რჩება, რაც ინიშნავს იმას, რომ მაგდა უკვე გარანტირებულად მოხვდა მენტორის ფინალურ გუნდში. მაგდა გილოცავ, თუმცა შენი დარჩენა ნიშნავს იმას, რომ ამ სკამებიდან ერთ-ერთი გოგო, ძალიან მაგარი გოგო წავა სახლში. ლელა, მოვიდა ჩანასვლების დრო. ეხლა შენ გააკეთე ბოლო ჩანასვლება შენს გუნდში და მიიღებ ფინალურ შემადგენლობას, რომლითაც ლაივ კონცერტებზე წასდგები. სკამებზე შედან სოფო საჟინიანი და ქეთი ბერიძე. ლელა, რომელი მათგანი ტოვებს პროექტს? უთულესი მეთოჩი. დესაც არც ერთთან არ აგაქვს შენიშვნა და ვერაფერს ვერეუბნებით, თავსაც რო ვერ ამართლებ, მხოლოდ ინტუიცია გშველის მაგრებს. ჩემო ნიჭიერო და ძალიან მაგარი გოგოებო, მე მომიტევეთ უბრალოდ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ძალიან მაგრები ხართ, ძალიან მაგრები ხართ. უბრალოდ სოფო დახე ერთხელ როგორ დერვილობს ბაპატი ერთხელ, იმიტომ რომ ერთხელ ის ადგა უკვე სკამიდან და წარმოგგენია რას ნიშნავს მისთვის ახლა ამ ადგილის შენარჩუნება. პროექტ სტოვებს ტოვებს ქეთი. აი მოსაბადო. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ქეთი ბერიძე ძალიან მაგარი კონკურსანტი ვერ ხდება ლელას გუნდის ფინალური გუნდის წევრი. მე ძალიან მსუბუქი ვარ. არა, არა ვიცი. ყველაფერი ყველა კარგად. ჩემ დროს რომ იმჩნევ. გილოცავ, ეს ადგილები თქვენია. მაშასე, ლელას გუნდის ფინალური შემადგენლობა ასეთია. გოგო საჟინიანი და მაგდა ვასაძე. ლელა, მაყოფილი ხარ შენი გადაწყვეტილებით და შენი გუნდის შემადგენლობით? მე ამ პროექტის მოსაგებად ჭირდება აი ეს შემადგენლობა და მინდა რომ წარმატებები ესწრო.